გამარჯობა ჩვენ ერთგულ მაყურებლებო, როგორც ხედავთ ვარცხი ჩვენ სახლზე უკვე შეცვლილი სახელით და შეცვლილი კონტენტით, ჩვენი გუნდი მთლიანად ცვლით არხის სტრატეგიას და გადავდივართ ახალ ეტაპზე. ახალი ენერგიით, ახალი შემართებით, ახალი მოტივაციით ვიწყებთ ახალ პროექტს და სულ მალე მოგვიყრით ახალ ცხელ-ცხელ ვიდეოებს. რაც შეეხება ჩვენს პროექტს, ჩვენი მიზანია ახალგაზრდებში ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაცია. ჩვენი არხი იქნება, როგორც გითხარით, მრავალფეროვანი. ზუსტად ამიტომ ჩამოყალიბდა ჩვენი არხი. თუ რას წააწყდებით ჩვენს არხზე და რითი ვიქნებით გამორჩეულები, ამას სულ მალე გაიგებთ. ხოლო, რაც შეეხება იმას, თუ რითი ვიქნებით გამორჩეულები, ჩვენი ახლი სტუმრო სხვადასხვა საფეხბურთო ჩელენჯებში შეიძლება. ჩელენჯები იქნება სახალისო, საინტერესო და მრავალფეროვანი. ჩვენი სტუმრები იქნებიან თქვენთვის ნაცნობი იუთუბერები, სპორტსმენები და ჩვენი მეგობრები. ასევე გვექნება შეფასების სისტემა, რომელიც ჩვენს მოწვეულ სტუმრებს ყოველ საკუთარ ადგილს მიენიჭებს ცხრილში. ეს იქნება საშუალება კონკურენცია გაუწიონ ერთმანეთს და გადაცემა უფრო საინტერესო და გაზომვადი გახადოს. მოწვეულ სტუმრებს ექნება დამატებითი ქულების მოპოვების საშუალება. იმ შემთხვევაში თუ სწორედ გასცემენ ჩვენ სამ დასმულ შეკითხვას პასუხს, მათ მიენიჭება დამატებითი ქულები, რაც ცხრილში უფრო კონკურენტუნარიანობას და საინტერესობას გაზრდის. ჩვენი არხი იქნება მაქსიმალურად აქტიური და კოორდინირებული თქვენთან. აი აქ, ამ სტადიონზე სულ მალე პირველი ვიდეოთი გიმასპინძლებთ. ასე რომ გამოიწერეთ ჩვენი არხი, მოიწონეთ ეს ვიდეო და ელოდოთ ჩვენგან სიახლეებს. მომავალ შეხვედრამდე.